Welcome to the third IHF Men's Emerging Nations Championship in Tbilisi, Georgia. Please welcome the flag of the International Handball Federation. Please welcome the referees and the teams of the match in the Group A between Colombia and India. Please welcome the national team of Colombia. Daniel Álvarez, 14 David Mauricio García, 15 Santiago Bedoya, 16 Santiago López, the officials Fernando González and Edwin Andrés Rebolledo. Introducing India, with the number 10, the captain Tinku, number 1, Lucky, number 2, Bupender, number 3, Navin Singh, number 4, Happy. Number 5, Ankit. Number 6, Ashwani. Number 7, Kailash Patel. Number 8, Manish Kumar Tripathi. Number 9, Ashok Nain. Number 11, Jasmeet Singh. Number 13, Subham. Number 15, Devinder Singh. Number 16, Dinesh. The officials, Shivaji Sindhu and Ranjit Singh. The referees are from Russia. Konstantin Yershov and Anton Pavlyukov. The technical officials are from Ivory Coast and Slovakia. Technical delegatebi, Cote d'Ivoire and Slovakia. Yalatima Kulibali and Susana Fuleova. The IHF official is from Sweden. Monica Hagen. Now, ladies and gentlemen, please all rise for the national anthem. We can end with the national anthem of Colombia. Colombia's eronuli himni. Thank you.
Thank you very much. Now the national anthem of India. Akhlaki Indoetis Eronuli Himni. Thank you very much. Remember, so far Colombia, one game won and two lost. India, three games played and three games lost. Shegatsunet Shedigibs, Colombia Sami Tamashdan up, Eti Mogebul, Ori Sagebul, Colo Indoit Sami Tamashdan up, Sami Sagebul. Game on. Მოგესალმებით, მაცხოვრებელი მაყურებლო, ვიწყებთ ბორიკ თამაშს თბილისის სპორტის სასახლიდან, სადაც ერთმანეთს ხვდებიან კოლუმბიისა და ინდოეთის ნაკრები გუნდები. ინდოელები ჯგუფის აუტსაიდერები არიან.
სამი შეხვედრიდან სამივე მარცხი, კოლუმბიას კი აქვს ამბიცია, რომ გააგრძელოს ტურნირი და იბრძოლოს ნახევარფინალისათვის. ამ შემთხვევაში მას მოუწევს 9 აგუნდის დამარცხება და შემდეგ ბოლო შეხვედრაში წარმატება, თუმცა ნაკლებ სავარაუდო ეს მაინც საკვალისი გახდეს, იმიტომ რომ კონკურენტები უკვე წინ არიან. კუბამ მოახერხა და 4-დან 4 შეხვედრა მოიგო, რითაც გაინარდა ნახევარფინალის საგზური. ჩინეთმა და მარცხი იწვნია დიდ ბრიტანეთთან, ნახეთ უკვე ეს შეხვედრაც და გარკვეული ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ბრიტანეთმაც გადადგა წინ. ყოველ შემთხვევაში განვითარებისთვის კარგი იქნება ეს შეხვედრა, როგორც კოლუმბიისთვის, ისე ინდოეთისთვის და მოგახსენებთ, რომ ამ ტურნირს სწორედაც რომ განვითარების მნიშვნელობა აქვს, მეორე მესამე რიგის გუნდებს მსოფლიოში ეძლევა შანსი ერთმანეთ შეხვდნენ და აიმაღლონ ოსტატობაც. ცხადია, ერთ ქვაბში მოხარშვით პროგრესი არ მიიღწევა, აუცილებელია უფრო ძლიერ ნაკრებებთან თამაში, ამის საშუალებაც მიეცემათ ნაკრებებს სხვადასხვა დროს სხვადასხვა ტურნირებში, მაგრამ ეს რობერტი ყალიბის გუნდები ფაქტობრივად იკრიბებიან და არკვევენ ურთიერთობას, ძალიან კარგია. თბილისში მიმდინარე 12 გუნდიანი შეჯიბრი გამოირჩევა იმითაც, რომ 6 გუნდი აქედან არის ევროპული და ევროპულ გუნდებს შორის საუკეთესო მაჩვენებელის მქონე მიიღებს 2022 წლისთვის ევროპის ჩემპიონატის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის საგზურს. ამისთვის იბრძვის საქართველოს ნაკრები, არ იქნება ცუდი ეს საგზური ჩვენთვის. სამწუხაროდ ჩვენც ამ რიგის გუნდებში ვითვლები ჯერჯერობით, მაგრამ იმედია, რომ მერე და მერე წლების განმავლობაში, როცა ახალგაზრდა ნიჭიერი თაობა მომძლავრდება, სათანადო გამოცდილებას და უსტატობას შეიცეს, უფრო მაღალ საფეხურზე გადავალთ და ევროპის ჩემპიონატზე მოხვდებით არაშემოვლითი გზით, არამედ პირდაპირ შესარჩევებით და იმ საკვალიფიკაციებით, რომელიც ერთობ მნიშვნელოვანი და პრესტიჟულია. ევროპული ხელბურთი კი კარგად მოგვიხსენება, რომ საუკეთესოა და უძლიერესი მსოფლიოში. ეს განვითარების ტურნირი ზოგადად მიმართულია მსოფლიოში ხელბურთის პოპულარიზაციისათვის და როგორც ჩანს, ეს საქმე კარგად მისდის საერთაშორისო ფედერაციის მესვეურებს. უკვე ვიხილეთ, ინდოეთის ხელბურთი, რა თქმა უნდა, ეგზოტიკაა, ისევე როგორც კოლუმბიის, თუ ჩინეთის და სხვების და სხვების, ვინც არის წარმოდგენილი დღევანდელ დღეს თბილისში. და მაგრამ არავინ იცის, თუ რამდენიმე წლის შემდეგ რომელი გუნდი წარმოაჩენს თავს და როგორ პროგრესს განიცდის. ჩვენ გამოვთქვით ვარაუდი, რომ ჩინეთი თავისი საქმისადმი პანტიკური მიდგომით, სერიოზული მიდგომით და ეკონომიკური თუ ადამიანური რესურსებით შეძლებს საკმაოდ მაღალ დონეზე ავიდეს. დღეს მართალია ისინი დამასხდნენ დიდ ბრიტანეთის ნაკრებთან, მაგრამ ეს მაინც პირველი ნაბიჯებია და რამდენიმე წლის შემდეგ დარწმუნებულია, რომ ჩინეთის ნაკრებს ბევრად ძლიერი გუნდი ეყოლება. ახლა მივადინოთ თვალი ამ შეჯიბრებას. ინდოეთი უცნაურია ფაქტად 3-1 ამარცხებს კოლუმბიას პირველი 5 წუთის განმავლობაში, მეხუთე წუთია უკვე დაწყებული. კარგი შანსი ვერ გამოიყენა კოლუმბიელთა მთავარმა მეგოლემ რესტრეპო, ხარხას გარყაბურტი, ამით შეამცირებდა სხვაობას ერთმანეთზე, მაგრამ არ გამოუვიდა. და ახლა ინდოელები და აგერ ბატონო დევინდერ სინქი 4-1 კარგად დაიწყეს ინდოელები. სტრაფადვე უპასუხა კოლუმბიამ, კერძოდ მასკუერამ 4-2 ინდოეთი შეტევაში.
ჩაიწევს. ნევან სინხი იყო ბურთით, აცვიდა ჰეფის ჯარიმა, შეუშალეს ხელი მას ამაში. ჯარიმის ადგილიდან გათამაშდება ბურთი. ტინკუ შეიტანა თამაში და წინვალეც შეუტია ჰეფიმ. გაიტანა 6-ით, უკაცრავად 5-2 და ორ წუთიანში საძევებენ კოლუმბიელთა 7 ნომერს სერხიო ანდრეს ბერმეხო ნუნიესი, ასეთია სრული სახელი ამ ხელმურთელის. არა, აღმოჩნდა რომ ბერმეხე უბრალოდ შეიცვალა შეტევაში, ხოლო გაუძევებიათ კარლოს დანიელ ალვარეს არანკო, 13 ნომერი გიმკის. Restrepo, წინვალეც შეუტია, მიუხედავად იმისა, რომ კასნაკულია კოლუმბია, გაცდა მეორეებს შევიდა, ვერ გაიტანა, მაგრამ 17-მეტრიანი გამოიმუშავა და თავად შეასრულებს Restrepo ამ საჯარიმო დარტყმას. ზუსტია. 3-5 ორბურთიანი არის ჩამორჩენა კოლუმბიელთა. კოლუმბიელები მაინც თქვათ ჩამორჩენის მიხედავად, რომ დრომანდელი შეხვედრის ფავორიტები არიან და ეს საწყისი წუთების ჩამორჩენა დროებით მოგვიანდა უნდა იყოს. ნევან სინხი, კარგი პასი ფლანგზე და შესანიშნავი დასასრული. აშოკ ნაინი გოლის ავტორი. 6-3 მეშვიდე წუთი მიმდინარეობს შეხვედრის. კარგად გამოიყენეს ზედმეტობა, დატოვეს თავისუფალ პოზიციაში აშოკ ნაინი და მანაც არ დააღალატა გუნდი. კოლუმბიელები ათამაშებენ. რომერო ფიგა დაგრება მასკუერა 7 მეტრიანი ზონიდან დაცვის გამო. მასკუერა შეასრულებს ამჯერად, უცნაურია როგორც წესი არის ცოლებიან დარტყმები, წინა 7 მეტრიანი რესტრეპო დაარტყა, ეხლა კი მასკუერა არ დაანება რესტრეპოს. დევანდერ ხინხი, კარგი პასი კუთხ ხაზზე, მაგრამ ხაზისზე დააბიჯა ფეხი ტინკომ და ამის გამო არ ჩაითვალა ეს გოლი. ესტრეპო, მასკუერა, კარგი პასი და შესანიშნავი დასასრული. ალვარესმა იოლად ჩამოიხილა მეტოქე. მეურვე კონკრეტულად, ვინც მას მეურვეობდა, დაუტრიალდა და ერთბურთამდე შეამცირა სხვაობა. ნელა იკვეთება ის ტენდენცია, რაც აღნიშნე კოლუმბიელები. მაინც უფრო მაღალი კლასის ხელბურთელები არიან. ნახოთ. ჰეფით. არა, არ არის ეს შეცდომა. შეტევაში 9 მეტრი გამოიტანს ტინკუ. გათამაშდა. ნევან სინხი. ისე 9. აშოკი ამოვიდა მონის ცენტრში. მისი ადგილი ფლანგზე დაიკავა. ჯერ ნახოთ კოტრიერიში რომერო. ზუსტია 6-6 მისი ადგილი დაიკავა ვამბობით აშოკის მარცხენა ფლანგზე შუხამმა. 13 ნომერმა და პირველივე გადაადგილების დროს შეცდომა დაუშვეს ინდოელებმა, რითაც ისარგებლეს კოლუმბიელებმა. ნევან სინხი კარგად შეიჭრა და გაიტანა. სებასტიან რესტრეპო გოლის ავტორი.
კარგია თავის ხრივ დევინდერსინკი. ისევ წინ არის ინდოეთი 8-7. Masquera, Restrepo, კარგი გათამაშება, შეიძლება და თავადაც შეეტია და ალბათ ასეც შეგვიძლია უკეთესი 4-დან შესულმა. Gonzalesმა კი ვერ გაიტანა. Nevensinghi, Devindersinghi, კარგი პასი კუთხეზე, მაგრამ ცუდი დარტყმა ვერ გაიტანა. Шубхамма. Да Колумбия შეტევაში. Restrepo, Masquera, Restrepo. Restrepo ისევ. 8-8 გათამაშა, გათამაშდა ანგარიში. მე-11 წუთზე. დევიდ ერსინგი, ნევენსინგი. ნაინი. კარბენია საუ ბურთი აუთამაშდა, დაკარგა კონტროლი ბურთზე და წრაფი კონტრიერიში ალვარესი აწინაურებს კოლუმბიას 9-8. დევიდ ერსინგი კარგად დაარტყა, თუმცა ბლოკმა მაინც იმუშავა დაცვისა. არ გავიდა 9 მეტრი. ისევ აქტიურობს დევიდ ერსინგი, ამჯერად აუგო მას. ვილია. კოლუმბიელთა მეკარე. ხოლია ალბერტო ვილარანგო, ასეთია მისი სრული სახელი, მოგესალმებათ. ლათინური ამერიკის წარმომადგენლებს, სამხრეთ ამერიკის წარმომადგენლებს საკმაოდ გრძელი სახელები აქვთ, სახელგვარები. მასკვერას კარგი პასი ხურტადოს მისამართით. ხურტადო დგას ახლა კოლუმბიელთა რიგებში ხაზის პოზიციაზე. ვერაჯობა მან მეურვეს და რატო შეცვალეს ალვარესი, ცოტა გასაღებელია, ალბათ დასასვენებლად. აკი რესტრეპო ზუსტია 10-8. ნელ-ნელა ზრდია კოლუმბიელები უპირატესობას. ალბათ ტაიმის ბოლომდე ის სოლიდური გახდება. დევიდ ერსინგი, ნევენსინგი. კუთხური. ნაინი, აშოკ ნაინი შემოიტანს კუთხური და არასწორი ადგილიდან არის ეს, მაგრამ ნუ გაატარა საჯმა. აკი დევიდ ერსინგმა ყველაფერი შეძლო გააკეთა. საჯებზე მოგახსენებთ და რუსების ჯიან დღევანდელ შეხვედრას კონსტანტინ ერშოვი და ანტონ პავლიუკოვი. დაიკარგა ბურთი შეტევაში ინდოეთი. კონცეტევაზე 3-2 წინამდებ იყვნენ, მაგრამ ატომღაც დაიბნა დევიდ ერსინგი და არა სწორი გადაწყვეტილება მიიღო. გაფრთხილება ხურტადო ვერგარა. ხესუს ხურტადო ვერგარა. გაფრთხილეს ინდოეთი. შეტევაში ჯარიმა ხაზის მოთამაშე არასწორად დააყენა ბლოკი. სპინვალე სეივი, ანუ აღებული ბურთი ვილა ლაკის მიერ. ლაკი აი ესეთი გვარი აქვს თუ სახელი იდოს სამწუხაროდ სხვა მონაცემები არ აქვს. ლაკი ყავს ჰეფი, ანკიტი და ტინგუ. ასეთი მოკლე ერთ სიტყვიანი სახელებიც არის ინდოელებს შორის. დინეშიც არ უნდა დავივიწყოთ, რომელსაც ვიხილავ დღევანდელ შეხვედრაში, წინა შეხვედრებში ის გამოდიოდა არა სასტატო შემადგენლობაში, მაგრამ მაინც ეხმარებოდა გუნდს.
10-9 კოლუმბია წინ არის და უტევს რესტრეპო. შემდეგ აი მასკვერა 11-9 15-5 ამოიწურა შეხვედრის აწყები და აქ დევინდერ სინხია ზუსტი 11-10 რესტრეპო ანუ ისევ რესტრეპო მასკვერა აქ არ იყო საჭირო ეს პასი თავად შეეძლო და ესრულებინა Ramiresi, მერვე ნომერი, რესტრეპო, შემდეგ მასკვერა, ისევ რესტრეპო, Ramiresi. ამზადებენ შეტევას, კომბინაციას. რესტრეპო გადავიდა მარცხენა ფლანგზე. მასკვერას არ ეხერხება პასები, მოდი მარტივად თქვათ, არასდროს გადაწყვეტილებას იღებს. ლამის ჩამოშორებული ყავდა უკვე მეორე ზედიზედ ეპიზოდში. მეურვე შეეძლო თავად დაესრულებინა რა აქვს მაქს შესაბამისი ფიზიკური მომზადება სისრაფე ნახტომი ძალაც დარწმისა მაგრამ არ იყენებს ამას სათანადოდ თუ ვერ იყენებს თავად დაგაცოდოთ კარგი ეპიზოდი ლამის მიწვდა ვილი არანგო ამ ბურთს თავზე გადაუდო ეტოქე მაგრამ საბოლოოდ მაინც გავიდა 11-11 და კოლუმბიამ აიღო წუთ შესვენება. დასრულდა წუთ შესვენება, კოლუმბიის მწვრთნელი არ არის, რა თქმა უნდა, აკმაყოფილია ასეთი მიმდინარეობით შეხვედრისა. აშკარა ფავორიტია კოლუმბია, აშკარა აუტსაიდერთან, ინდოეთთან და ვერ იგებს ჯერჯერობით. ის კი არა და პირველი წუთები საერთოდ აგებდა და როგორც იქნა გაათანაბრა და რომ გვეგონა რომ ნენელა ქასი და ოპერაციოფას, ორი ბურთიდან გავიდა კოლუმბია, იქვე დაკარგა ეს ოპერაციოფა. ასე რომ მეტი მობილიზებისკენ მოუწოდებდა წვრთნელი და პირველივე შეტევა რომერომ დაასრულა ზუსტად გავიდა კოლუმბია ისევ წინ ერთი ბურთით ნევინ სინგი ნაინი შეიჭრა და სუდად დაარტყა აცილა კარს ბურთი რესტრეპო მასკვერა პასი ისევ არ იღებს მასკვერა თავის თავზე ბევრს. Ну, ბევრს როგორ საჭირო მომენტში, ეხლა ისე კარგად აღიმართა შეეძლო გადაექცა და პუნქტი კარებში. გაიტანდა არ გაიტანდა სხვა საკითხია, მაგრამ კარგი პოზიცია კი ჰქონდა. გააგრძელა შემდეგ და დაიმსახურეს 17-მეტრიანი კოლუმბიელებმა, უთხამს რესტრეპო და ეს რა თქმა უნდა არასერიოზული შესრულება იყო. თავზე გადაგდება არასერიოზულ და არახარისხიანი. ამიტომაც იოლად მოინადირა ეს ბურთი ინდოელთან მეკარემ. შემდეგ უკვე შეტევაში იყო ჩეხეთს ინდოელებმა და ისევ გაათანაბრეს ანგარიში. მოახერხა ეს აშვანიმ. რესტრეპო. გოლის ავტორი აძევებენ
Ankits. Personalat aiqvanes gudis ertet lideri dan Devinder Singhi upro shezgudes indoelebis shetevashi da amas shedegi gamoiqo. Dagarges indoeleba kurti strafi kontrierishi dadga გამოვიდათ კოლუმბიელებს ზედმეტს გათამაშება და თავისუფალ სივრცეში მონახვა თავისი ადგილს, მაგრამ რომერო დიასმა ამჯერად ვერ გაიტანა 1-1-ზე დარჩენილმა. კარგი იყო ლაკი. შესანიშნავად აგრძელებს თამაშს ნაინი და ათანაბრებს 13-13. აი მასკუერა, რასაც ვამბობდი, აიწია და არ გაიტანა. აქვს მას ამის ресурси და უფრო მეტად უნდა აიღო საკუთარ თავზე ინიციატივა. ისევ ნაინი შვედიერი მოქმედება გარბენის თითქოს ზღვარზე, მაგრამ არა, ზედმეტნა ბიჭი მეოთხე აღარ გადადგა და ამით მოტყუდა დაცვას ხელშორის კოლუმბიელთა. ისარგებლა ნაინმა და კვლავ გაათანაბრა. Restrepo, კარგი პასი, ამჯერად ვეღარ გაბედა. შესვლა 4 ნომერმა და ისევ Restrepo-სთან მოსული პასი ტიხეირა და პოზიციით ტიხეირა Restrepo. კარგად გაერკვა ამ სიტუაციაში. 23 წამი და სრული შემადგენლობით კანცელებს თამაში ინდოეთი. ისევ ნაინი. სახეში მოხვდა ხელი, აქ კასრად ისჩება სახეში თამაში და ვერაც და ამსაც ჯელს კესედო გომესი. ორ წუთიანში გააძევეს ის. 13 წამი დარჩა ინდოს გაძევებულს დასაბრუნებლად. შემდეგ უკვე წუთი და 40 წამი ცოტა მეტი მეტობაში იქნება ინდოეთი. ნაინი ბურთით დევენდერ სინხი შემოვიდა ინდოლი სრულად და ნაინმა კარგად მოძებნა სივრცე, შევიდა, მაგრამ უღალატა სიზუსტე. აცილა კარს ბურთი. 15-14 კოლუმბია შეტევაში. ალვარესი, გონსალესი, რამირესი, გონსალესი, ალვარესი. კარგი პასი და შესანიშნავი დასასრული. მასკუერა ისევ გოლის ავტორი. 16-14 ორი ბურთია უკვე სხვაობა. კასნაკლუმმა გაუტანა ინდოეთს. დევენდერსინგი. ნაინი, სინხი და არწყა ვერ გაიტანა 9 მეტრი მაინც დაინიშნა ინდოელთა სასარგებლოდ. გამოაქვს ანშვანის, ისევ დევანდერ სინხი. 9 მეტრი. დევანდერ სინხი. კარგი პასი კუთხეზე, შეიჭრა თავისუფლად ზონაში. ანკიტი და გაიტანა 16-15. 22 წუთი შეხვედრის დაწყებიდან. მასკუერა, რამირესი. გავიდა 2 წუთიანი სასჯელის დრო, ვადა და შემოვიდა კაისედო გომესი. ბევრად არ უზარალიათ კოლუმბიელებს და აი მასკუერა თითქოს ისმინა ჩემი შეგონება და შორეული დარტყმებით უკვე მესამედ გამოირჩა ამ ბოლო წუთებში. 17-15 ორგურთიანი უპირატესობა კოლუმბიელთა. ევანდერ სინხი. ცუდი პასი, ცუდი.
აუჩი გადავიდა ურთი და კოლუმბია შემოვიდა. Рамиреси Маскуера, Рамиреси, Кайседо, Алвареси, Кайседо, Шеутия, да, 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 да. Правети, Хуцумети. Амбеорет Алга, Супирате Собисас, Албатагар, Кадия Вебс, Колумбия, Тунца, Джекиде. Არის არ გითხავი და გითხრათ. აქ ძალიან უხეშეცდომა შეიძლება და გამოსულოთ. ეკონომიკელებს არადა ერთ-ერთზე გარბოდა რომერო. შეიძლება და დარჩენილიყო. არ აუშავს და არ ჩაბურთი ისე კოლუმბიელებს. ალვარესი შემოვიდა. მასკვედასაც ცვლიან ბრესრეპო ის ნაცვლად. 18-15 ცვლილება ინდოელთა შორისაც. Мекаре, შეცვალეს დინეში გამოვიდა. Сейчас ამბობთ ჩვენ. Чуди блоки. Ахосорат арастори блоки დააყენეს შეტევაში კოლუმბიელებმა და დაიკარგა ამ შეტევაში გატანის შანსი. Найни, Наймарта დაარტყა არაზუსტად. Სწრაფი პასი, კარგი პასიც გამოვიდა, აიღო ეს პასი გონსალესმა და გაიტანა 19-15. Хэппи შემოვიდა ისე, დენვე Девендер Синхи, Хэппи. Шубхамид, Хэппи. Девендер Синхи. Анкити. Аквия Купендери. Утевда ის, გააჩერეს 9 მეტრი. Синхи. მეორე Синхи არ არის მოედანზე, შეგვიძლია ასე მოგხსენიოთ. Бухам Купендери. Хэппи. Карги паси, магра вер шеи, магра урти хелши. Ашвани да исев Гонсалесис каргвева 1-1-се дарча ис мегаре самбилис пир да гаитана. 20-15 да 26-се цути ицуреба шехведриса. Первый тайм мидзаровс шегасен. ძალიან აქტიურებს რუპენდერი, მაგრამ არაფერი გამოდის, მხოლოდ 9 მეტრი დაინიშნა. დევენდერ სინხი ძალიან კარგი მოძრაობა და 7 მეტრიანი კოლუმბიელთა კარში. Рупендери ასრულებს ზუსტია. 20-16. კოლუმბია შეტევაში რამირესი, რესპრედო, ცუდი პასი და ვერ მიუსწრო. Аучи გაექცა ბურთი რესპრედოს. რესპრედოს უკაცრავად. ცუჩესონება აიღო ინდოეთმა. შევიშანო ჩვენც. Thank you.
სუჩესვენება დასულდა, მაგრამ ინდოეთმა ხერი ვერ ნახა და შეიძლებოდა მიეღო მორიგი ბურთი, თუმცა კოლუმბიელებმაც ვერ იყო ჩახეს ცუდი პასი და რომერომ ვერ მიუსწრო ამ ცუდ პასს, ვერ დაიმორჩილა ისევ ინდოეთი შეტევაში ნაინი. ამის დაკარგა მანაც, აქ რა თქმა უნდა აშკრატომ თითქოს ჩანდა რომ დაეჯახა, მაგრამ ჟესტიკულაციით აღმოჩნდა რომ დამცველები იყვნენ დამნაშავე ამ ეპიზოდში. კოლუმბიელები ზონიდან დაიცვეს თავი და ეს კი 17-მეტრიანია. გამოდის რომ ორმანო მერმა პუვენდერმა შედეგიანად შეუტია, ის შედეგიანად შემოვიდა და ისევ მას მიანდეს 7 მეტრიანის დარტყმა, მაგრამ ამჯერად არ გამოუვიდა. საშორის კონტროლება მეკარე შეცვალე 7 მეტრიანის დროს. სანტიაგო ლოპეს ველესი გამოვიდა არანგოვილას ნაცვლად, აიღო ის ბურთი და ისევ დაუბრუნდა სათადარიგოთა სკამს. რამირესი, რესტრეპო, ცუდი პასი რესტრეპოსი. აუზა ისევ განახტა ნაინი, არ ჩაითვლება ეს გოლი ჯარიმა. 9 მეტრიანი ზონიდან შემოიყვანა თამაში. ტინკუ იყო ეს ნაინი. ისევ აქტიურობს ორი ნომერი, პუპენდერი, ისევ 7 მეტრიანი და საინტერესო ამჯერად ის დაარტყამს თუ არა, როგორც ჩანს არა, ბურთი აიღო დევინდერ სინგმა. მეკარე კვლავ შეიცვალა ეს ველესი, ამჯერად ვერ აიღო ველესმა. 27 და ამოიწურება სულ მალე 29 წუთი. პირველ ტაიმის ბოლო წუთი დაიწყო. საბურთიანი უპირატესობა, საკმაოდ კომფორტული უპირატესობა და ველები, რა თქმა უნდა, პირველ ტაიმის სათავისოდ დაასრულებენ. რამდენი ბურთით საკითხავია, ამ შემთხვევაში მინიმუმ 3-ით მაინც კაისედომ გაიტანა და ამ ნახევარწრიში ბევრად მეტის დაკარგვა ჰქონდა შეუძლებელი ჰქონდა მეთქვა, მაგრამ სწრაფად გაიტანეს ინდოელებმა და ასევე სწრაფად გადავიდნენ შეტევაში კოლუმბიელები, სადაც რისკი ბურთის დაკარგვისა, რა თქმა უნდა, არსებობს და პირიქით მიიღო საკუთარ კარში. 15 წამია დარჩენილი და ორთაბრძოლაში დააჯარიმეს და ორწუთიანში გააძევეს ტიკუ. ალვარესი გამოიტანს ცენტრალური ზონიდან და თამაშთა ზედმეტიარენ კოლუმბელები და ეცდებიან ამ ზედმეტის გამოყენებას. გამოიყენეს, შეძლოეს კვლავ კაისედო. 3-3 დასრულდა პირველ ტაიმი, დასრულდა ის კოლუმბიის გამარჯვებით 22-18. ჯარიმა და აქედან კარების დარტყმას, ნუ რა აზრი აქვს ზოგადად, მოიხსენება თქვენ, აბსოლუტური უტოპია. ასეც მოხდა, არამედ შედეგი ამას არ მოყოლია. შევისვენოთ 15 წუთით. Да.
Вот это супер види све. Одавде се боље види утакмица. დაიწყო მეორე ტაიმი შეხვედრისა, რომელშიც კოლუმბიის ეროვნული ნაკრები ინდოეთის ეროვნულ ნაკრებს ეთამაშება 22:18 პირველი ტაიმის შემდეგ კოლუმბია 4 ბურთს იგებს. პირველი შეტევა მეორე ტაიმში კოლუმბიელების ჯერ კაისედო უტევდა აუღო მას მეკარებს, შემდეგ დამატებაზე ალვარესმა იყო ჩაღადა 23:18 გახადა. Ანგარიში შეიძლება გულშემატკივარს უფრო მეტის მოლოდინი მქონდა კოლუმბიელთა Ктор мисени аскара фаворитები არიან და ინდოელები აქამდე 3 матчи 3-ვე ჯერ დამარცხდნენ და იოლად კოლუმბიას კი ჰქონდა ჯგუფის ლიდერებთან საკმაოდ ესეთი თანაბარი ბრძოლები, კარგი ბრძოლები, მართალია დამარცხდა. ორ მათგანში, მაგრამ მაინც ერთი გამარჯვება აქვს და იყო მოლოდინი რომ ინდოელებს ისინი იოლად გაუსწორდებოდნენ, თუმცა ასეთი სცენარით არ განვითარდა დღევანდელი შეხვედრა. პირველ წუთებზე ჩამორჩნენ ერთ პერიოდში საკმაოდ დიდი ანგარიში და სამი ბურთითაც აგებდნენ, შემდეგ ნელ-ნელა გამოსწორეს ვითარება, გაათანაბრეს, წინაც გავიდნენ, თუმცა ისევ დაკარგეს ინიციატივა და აი ბოლოსკენ უკვე ტაიმის ბოლოსკენ უახერხეს 4 ბურთიანი უპირატესობის მოპოვება. ახლა უკვე პირველი წუთებია მეორე ტაიმისა და 5 ბურთამდეა გაზრდილი ეს უპირატესობა. როგორც ჩანს, უკვე უფრო სერიოზულად მოგიდებენ კოლუმბიელები საქმეს ხელს და აღარ გახდიან სათუოდ თავიანთ შესაძლებლობებს და გამარჯვებას მოიპოვებენ დღევანდელ შეხვედრაში. ნახოთ, იდეთ მაინც ამისას ცდილობს და უნდა ითქვას ისიც, რომ ბევრად უკეთ გამოიყურებიან კოლუმბიელები ვიდრე წინა შეხვედრებში. აგერ დევინდერ სინხის მორიგი კარგი მოქმედება და გოლი 24-20 ანგარიში მესამე წუთი დაიწყო მეორე ტაიმის.
მოგდევს კოლუმბია. წინვალია კლავ კაისედო. ანდერსონ კაისედო გომესი. პირველ ტაიმის შემდეგ სხვათაშორის კაისედოს სამი ბურთი ქონდა გადაღებული. არ არის ეს ცუდი მაჩვენებელი, თუმცა უკეთესიც არის ამ გუნდში. 6-6 ქონდათ მასკუერას და რესტრეპო სებასტიან რესტრეპოს. 3 არანგო ალვარეს. ამ კუთხით დევინდერ სინხი იყო ინდოლებში გამორჩეული, მასაც 6 ბურთი აქვს გატანილი, აშოკ ნაინს 4, ანკით 3. დარჩენ 5 მოთამაშეს კი თითო. მოთამაშეთ არაოდენობით ბევრად მეტი ბურთი აქვს გატანილი ინდოეთს. 8 მოთამაშე გამოირჩა 6-ის წინააღმდეგ. კოლუმბიელთებს ნამდვილად, მაგრამ საერთო რაოდენობა ბურთების, გოლების ტაბლოზე ხედავთ 25-20 კოლუმბიელთა სასარგებლოდ. შვიდ მეტრიანი ინდოელთა კარში, რასაც ასევე მოყვა ოთხთვიანი გაძევება. აშვანი გააძევეს ინდოელთა რიგებიდან. კარში ინდოელებთან ჩადგა ლაკი. შვიდ მეტრიან შეასრულებს ბერმეხო. სუსტია. ექვსით 20 გასნაკლული ინდოეთი უტევს. ნაინი დევიდერ სინხი 1-1 აყვანილი, რაც რა თქმა უნდა ზღუდავს ინდოელთა მოქმედებას. პირველ ტაიმში ასეთ დროს მათ დაკარგეს ბურთი, ვერ გაერკვნენ. ეხლა შედარებით უკეთ გამოვიდა საქმე და შედარებით კი არა და გაიტანა კიდეს სინხმა. ლამაზი კომბინაცია, კარგი დასასრულით. კონსალესმა გაიტანა 27-ე ბურთი საკუთარი გუნდის ანგარიში. 27-21 6-ე ზუსტისთვის ანგარიში. ინდოეთი უტევს. ნევენ სინხი შემოვიდა. კარგახანია ის არ ყოფილა მოედანზე. დევიდა სიქს გაუვარდა ბურთი ხელიდან გარბენი, სრაფი გადასვლა. 4 კოლუმბიელი გაიქცა და რესტრეპომ გაიტანა 22-ე გოლი. ნევენ სინხი. ტინკო 3 მეტრით უნდა მოცილდნენ ბურთს, წესია ასეთი. განახტა თამაში ნევენ სინხი. ტინკო და კარგი პოზიციიდან ვერ გაიტანა. კოლუმბიამ საბოლოოდ ჩაიგდო ინიციატივა ხელში. როგორ ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ეს შეტევა არ დასრულდა ზუსტად, რესტრეპომ ვერ გაიტანა. აქ ერთმანეთს შეუშალეს თითქოს ხელი ინდოელებმა.
ნაინმა და ანკიტმა, მაგრამ მაინც გაიტანეს. სამაგერო წრაფად ჩამოსკლა დასვაში ვერ შეცლეს და ამით ისარგებლა რამირესმა. 29-22, მერვე წუთი მეორე ტაიმის. ნევენსინგი, ანკიტი. ნაინი, ნევენსინგი. ნაინი. კარგად დაუხტა ამ დარტყმულს ვილია. ვახერხებენ თუ არა სტრაფ გადასვლას? არა. ლამის დაკარგეს ფურთი კოლუმბიელებმა, მაგრამ ისევ მათ დარჩათ. კაისედო ფურთით. ალვარესი შემოვიდა ხაზის პოზიციაზე ჩეულად. Рамиреси, Рестрепо, Ромеро. Рамиреси, Рестрепо. Исев ცდილობდა Рестрепо ნახტომში დარტყმას ვერ გაიტანა, თუმცა დაადანაშაულეს ამაში ინდოელი ნევენ სინხი. უხეშად ეთამაშა Рестрепოს და ორ წუთიანში ზურგში ხელის ფრის გამო გააძევეს. ნევენსინგი ორ წუთიანში. საკმაოდ ბევრი დაუგროდოთ ინდოელებს გაძევება 4 უკვე. ჯარიმა. ნაინი შეტევაში შეაჩერეს დიახ ჯარიმა. ნევენსინგი. ნაინი კარგად შეუტია და არ თქვა კიდეს ვერ გაიტანა, მაგრამ 7 მეტრიანი გამოიმუშავა. ანკიტი შეასრულებს. მოუხმეს დამხმარებს ზონაში. ანკიტი ასრულებს. ზუსტია. 29-23. Рестрепо იყო, რამირესი, ალვარესი და წყიდვალე სეივი. ლაკისგან. ინდოელი. მეკარე ლაკი. ნაინმა შეუტია კარგად 29-23. 24, გაცრავად, მე-34 გოლი იყო ეს ინდოელთა ანგარიში. და ახსანიშნავია, რომ კასნაკლულები იყვნენ ინდოელები. 10 წუთი აboიწურა მეორე ტაიმის დასწრებიდან. 5 ბურთიანი უპირატესობა ნარჩუნდება. უფრო მეტად სტაბილურად ჯერ ვერ გავიდნენ წინ კოლუმბიელები. კაისედო 6-ამდე გაზარდა. ისევ სხვაობა. ნაინი. ისევ უტევს ნაინი. ჯარიმა თავად ვერ დაატყა და არც პასი გამოვიდა, მაგრამ ხელი შეუშალეს და 9 მეტრიანი გათამაშდება. გამოაქვს 9 მეტრიანი აშვანს. ნევენსინგი დაარტყა და წინვალია მეკარე ვილია. სტრაფი კონტროლერში არის შესაძლებელი. დიახ, მოხერხდა ეს და რომერომ გაიტანა თავისი პოზიციიდან მარცხენა ფლანგიდან. 31-24 გაუვარდა ბურთი დევინდერსინგს, უკვე არაერთხელ მოუხდა ასეთი რამას და აქ კი საერთოდ გაუგებარი სიტუაცია. კარს აცილა ერთ-ერთზე გასულმა კაისედო. ზედმეტად მოინდომა თითქოს ამ დარტყმის შესრულების დროს.
თლადმოშვებაც არ შეიძლება, მაგრამ ასეთი აცილებაც იშვიათად ხდება ხოლმე ზედმეტი მონობების გამო. ჯარიმა მდველების შეტევაში მე-12 წუთი მიმდინარეობს შეხვედრის ნევენ სინქი. Კარგი პოზიცია, მაგრამ ისევ ბრწყინვალია ვილია, თუმცა მისგან წამოსული ბურთი ფეხს ეხმობდა კოლუმბიელს და ისევ ინდივიდუალურ შეტევაში დევინ დევსინკი აქტიურობს 9 მეტრი. Pit metriani nine-ის აქტიურობის შემდეგ. Zustia Cinghi. მე-11 გოლია ეს უკვე მის ანგარიშზე, აბსოლუტური ლიდერი გახლავთ დღევანდელი შეხვედრის და აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ საუკეთესო მოთამაშის პრიზის მთავარი კანდიდატი ინდოელთა რიგებში. თუმცა მარტო გოლებით ვიცით, რომ არ ითვლება საუკეთესოობა, სხვადასხვა კომპონენტი მიიღება მხედველობაში და სწორედ ამის შემდეგ იღებს კომისია სპეციალური სამსაჯო კომისია გადაწყვეტილებას. თუმცა იმდანად დიდია ახლა ეს მაჩვენებელი 11 გოლი, რომ ძნელად რომ ვინმე მას გაუტოლდეს. რამდენიმე დაკარგვაც გვახსოვს მისი და შესაძლოა ამიტომ მოვორჭოფობ მე პირადად მარტივ სიტუაციებში დევინ დევსინკმა ბურთი დაკარგა, მაგრამ ნახოთ რამდენად იქონიებს ეს გავლენას საბოლოო შედეგზე. Am kutkhit saukvetso motamashis gamulis kutkhit 7 metriani dolta karshi kaisedo da artqams akhla sapirispirot moiktsa aratsilierat pila tavze gadagdebit magram ar gamovida da es dges upro ertkhel nakhit ro lakis tavze gadagdeba ar aris ioli sakme პირველ ტაიმში მან ერთხელ უკვე მოიგერია ასეთი ბურთი. ამჯერადაც არ გავიდა, მართალია არ აუღია მეკარის, მაგრამ ხარხას მოხდა და საპირისპიროდ უკვე ინდოლება იყო ჩაყეს და ისევ 5 ბურთამდე დაიყვანეს ყვაობა. Ну, აღშფოთებული ამ ცნელი კოლუმბიელთა გასაგებია რატომაც. Restrepo. Рамиреси Restrepo შეუტია და 7 მეტრიანი ორწუთიანთან ერთად დააძევებენ ვის ნაინს სახეში თამაშის გამო. ბაჯი კონკრეტულად აძლევს ამ მინიშნებას. არა, 7 მეტრიანი არ დანიშნულა, 9 მეტრიანი მხოლოდ. Restrepo ძალიან მაღლა ახტა ორ ფეხზე. საერთო იოლი შესაძლებელი ლეთია მეგობრებო და წენვალად გაართვა თავი ამაგეთში. Restrepo 22-26 გახთან ანგარიში უტევს. აი საპირისპიროდ ასევე უპასუხა შუბხამმა. შეძლებია მასაც ნახტომში ურთის კარში გადაგცავდა, რატომღაც ის ამას ხშირად არაკეთებს. ზედმეტი ლამაზა და კარგად გათამაშდა და ასევე ჩვენურად დაასრულა ის გონსალესმა. 33-27 ტემპი ძალიან მაღალია, არ ჩერდება არც ერთი არც მეორე გუნდი. თუმცა ამ სიჩქარეში უფრო მეტად ხეირობს კოლუმბია. ახლა ისევ სტრაფი გადასვლა, ისევ გონსალესი ერთ-ერთზე დარჩენილმა. 34-ე ბურთი გაიტანა, 34-27.
19. Metri ისევ კარგად იცავენ თავს კოლომბიელები უტევდა ბრუჰენ ფუპენდერი დევენდერსინგი პასეურის ნიშნა დაიწია ხელი ხაჯების მიერ და შორეული დარტყმა კლავ საკმაოდ ძლიერი შუბხამის და გამოაჩინა ამ ადამიანმა რომ შესაძლებელია მართლაც დაამტკიცა უბრალოდ რა პირველი ცდილობა იყო ახლა მეორე და ასევე ზუსტად გამოვიდა 14-28. მე 17 წუთი მინდა რომ ეს მეორე ტაიმის. ამჯერად არ გამოვიდა ზუსტი დარტყმა გონსალეს და ერთ-ერთზე დარჩენილმა ნაინმა მოახერხა გატანა. 34-29 5 ბურთი ისევ 5 7 ბურთი აი ბოლო წუთების ასეთი მონაცვლეობა ანგარიში სხვაობისა ერთგვარი საქანელა ბოლომდე არნებდება ინდოეთი მაინც კიდევ ერთხელ აღნიშნავთ ინდოეთი დღეს შედარებით უკეთ გამოიყურება ვიდრე წინა შეხვედრებში მიუხედავად ამისა დაცვაში პრობლემები მაინც აქვს ბევრ გოლს უშვებს ინდოეთი გაქვს კიდეც ნორმალურად, მაგრამ უფრო ბევრს უშვებს. გას მარცხის თავარი წინაპირობა. 7 მეტრიანი ახლა ინდოელთა კარში შეასრულებს ამას ფერმეჯი. ვერ გაიტანა. კარგი ეპიზოდი ახლა და ანკიტმა ლამაზად გადაუგდო თავზე. უკვე სხვა მეკარეს ეს ახლავთ სანტიაგო ლოპეს ველეს 16 ნომერი. რომელიც შეცვალა ძირითადი მეკარე ვილიარანგო ალბერტო გასაგებია ველის ვარაუდი თითქოს გადაწყვეტილი იყო ყველაფერი, მაგრამ ახლა სამი ბურთი გახდება. დიდი ალბათობით. სხვაობა და ეს უკვე არ არის სახუმარო საქმე. 34-31 ადრიანა ჩათვალეს თითქოს კოლუმბიელებმა რო საქმე მომთავრებულია, მაგრამ ასე არ უნდა იყოს. აი მასკუერა გამოყავთ, ძირითადი ბომბარდირი, რესტრეპო შემოვიდა. კაისედო უტევს ამ შემთხვევაში კარგად 7 მეტრიანი. მაგრამ ბოლო 7 მეტრიანი გააცუდეს როგორც გვახსოვს კოლუმბიელებმა და ახლა მეტყვეთნორის ნომერი ბედოია უწყავ და ვერც მან გაიტანა 3 7 მეტრიანი ზეთიზე გაცდებული. ნაინი ცოტა გაუგებარი ვითარება, მაგრამ მაინც გაერკვა ბუპენდერი, თითქოს გარბენის მსგავსი რაღაც მოძრაობა იყო, მაგრამ საჯებმაც არ დააფიქსირეს და ანგარიშიც შეცირდა 34-32. უმალა იყო კოლუმბიის თავდამსხმელმა შესვენება. დასრულდა წუთი შესვენება, მე-20 წუთი მიმდინარეობს მეორე ტაიმისა. 34-32 სახი ფათო გახდა.
ინდოელთა ინიციატივა კოლუმბიელებმა იგზნეს ხიფათი და ახლა ნახოთ რა თქმა უნდა სეროზულად მოეკიდებიან და წარმატებით ამ საკითხს პირველი ნაბიჯი გადაიდგა მას კვერამ გაიტანა დიდი ხანის არ გამოსულა მოედანზე და ახლა საჭირო გახდა ლიდერის შემოსვლა იქ კი საპირისპიროდ ნაინმა დაუშვა შეცდომა და შანსი კოლუმბიელებს ისევ ბასკვერა კლავ გაიტანა. აი ორი ზედიზეთ შედეგიანი შეტევა და ისევ კომფორტულია უპირატესობა 36-32. ნაინ ისევ დაიკარგა ბურთი. Вестрепо 1-1-ზე და ვერ გააქვს. აუღო ლაკმა. ნაინი ისევ შეტევაში ჯარიმა უმარტივე სიტუაციაში. ორჯერ ზედიზე დაკარგა ბურთი ნაინმა. აქ ის შესანიშნავი პასი შორეული და ისევ წინვალე თამაში ინდოელთა მეკარი ლაკის. 7 მეტრიანი დაინიშნა ზონიდან დაცვა. ზუსტია დევანდერსინგი მე-12 გოლი ვისანგარისზე. და 36-33 8 წუთი და 10 წამი შეხვედრის დასრულებამდე სამბურთიანი უპირატესობა. რამდენად შეძლებენ ინდოელები ამის აღმოფხვრას ეს რა თქმა უნდა დიდი კითხვა არის კიდე, მაგრამ შეიძლება შეუძლებელი, თუმცა ნერვები კი უშალეს კოლუმბიელებს და აგერ ბატონო კიდევ ერთი შეცდომა და არ არის გამორიცხული რომ შესასია ცვიხილოთ გვანდა შეხვედრაში დოთი უტევს ნაინი ჯარიმა 9 მეტრი აშვანი იყო ვთქვით შუბხამი ისევ 9 მეტრი ბუხუპენტერი ეხლა ასვანი დევინდერი ანკიტი ბუფენტერი დევინდერსინგი ბუფენტერი ანკიტი და მშვენიერი პოზიციიდან ამცირებს კლავ ორ ბურთამდე სხვაობას 7 წუთი ზუსტად შეხვედრის დასრულებამდე არ მიეცათ კოლუმბიელებს 7-დან ყოფნის საშუალება და მოუწევთ მთელი ძალების დახარჯვა Masquera Bedoya Restrepo Masquera კარგი პასი ალვალესი სისტრაფეში წააგო შორს მიიღო ცოტა ბურთი 8 მეტრზე ამიტომ ვეღარ შეტრიალდა დროულად კარგად დაიცვა თავი ტინკუმ აკი მეკარელაკია წინვალე და კონტრიერის შეცნენ დოელები ჩაუჭრეს მარტბურთი. მასკვერა ისევ ალვარესი, აი ახლა კი ყველაფერი კარგად გააკეთა. ორ წუთიანშიც გააძევებენ. ტინკუს შემოჭვის და იატაკზე დაცემის მეტოქის იატაკზე დანარცხების გამო. ანტერი შუბხამი და ორ წუთიანი ვინ მასკვერა თუ არ ხდები ეს მისი მეორე გაძევება უნდა იყოს დია ხასია საკმაოდ მნიშვნელოვანი დანაკლისი ასეთ დაძაბული შეხვედრის ბოლოს შეიძლება მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენოს კოლუმბიის ნაკრებს დევინდერსინგი უტევდა
9 მეტრი. Neven Singh გამოიტანს ბურთს. Nine. Neven Singh ჯარიმა. Devender Singhi, მეცამეტე გოლი. Ну, თამაჩებელი არ თქვა, უკვე რომ 5 წუთით ადრე შეხვედრის დასრულებამდე ინდოელთა რიგებში საუკეთესო არის Devender Singhi, არის რა კრიტერიუმით უნდა გამოარჩიოს კომისიამ სხვა მოთამაშე, ამ ადამიანმა დღეს ნამდვილად აჯობა საკუთარ თავს. Alvarez-ი და ბწინვალე, აი ამ კაცმა შეიძლება გაუწიოს კონკურენცია ეკარე. ამ ბურთის გაფუჭება კი არ ეპატიება შუქემს. რა შანსი გაუშვეს ხელიდან ერთ ბურთამდე შემცირებინათ სხვაობა. ინდოელებს იატაკი და ასე მაგრა დაარტყა და აცილო ბურთი, ამას მოხერხება უნდა. გაუმართლა კოლუმბიელებს და რა ბურთსთან დაკავშირებული პრობლემა გამოიცვლება. დამძიმდა წებოთი როგორც ჩანს. ბოლო 4 წუთ ნახევარი ცოტა ნაკლები. ახალი ბურთით მოუწევთ თამაში გუნდებს. გაზეუბული ორივე გუნდი შემადგენლობაში თითო მოთამაშე 16 წამში 15 წამში ინდოეთი შეივსებს მარაკს მოთამაშეთა, ხოლო 10-20 წამის შემდეგ უკვე კოლუმბია. აქ კი ბრწყინვალე იყო. ბედოია რივერა. Neven Singhi. დრამოეჩვენა ხარეს ტრეპოს ვერ გეტყვით. ჯარიმა იყო და ეს ინდოელთა წილი არის, უნდა გაათამაშოს ინდოეთმა ბურთი. Neven Singhi. ცუდი პასი, ნუ ასე დროს, ამას უკვე გამოუცდელობა ჰქვია, ოსტატობის ნაკლებობაც, ყველაფერი შეგვიძლია ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვან მომენტში შეცდნენ ინდოელების ზედიზედ, არა და შეეძლოთ კიდევ უფრო დაეძაბა თვითარება და ვინძლო გარდატეხას კი შეეტანათ საბოლოო გარდატეხას თამაში. ასე არ მოხდა, დიდი ალბათობით კოლუმბია მოიგებს ამ შეხვედრას. სამი ბურთით არის წინ და ზუსტად 3 წუთია შეხვედრის დასრულებამდე. აქ 2 წუთია და წითელ ბარათსაც მიიღებს ალბათ. ი კონსულტაციის დროს ასე ხდება ხოლმე სახეში თამაში, უხეში საჯერმა ერთმანეთს მოუხმეს. იქვე მოიხმეს ექიმის გუნდის. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღება 2 წუთიან ეს აუცილებლად. მაგრამ წამოდგება ფეხზე და საბოლოო ვერდიქტს მხოლოდ ამის შემდეგ გამოიტანენ საჯები. ორწუთიან. არ გაამკაცრეს. ხუპენდერი ორწუთიანში გააძლევს. კვინახავს მსგავს სიტუაციებში უფრო მკაცრ გადაწყვეტილება და ამიტომ ვიფიქრეთ ასე, მაგრამ ზოგი საჯი ისე გაასაჯის ერთ და იგივე მსგავს სიტუაციებს, ზოგი სხვაგვარად, ამჯერად მხოლოდ ორი წუთი. უტევს კოლუმბია, მასკუერა, რამილესი, მასკუერა, ბწყინვალე პასი და არასტროფო მისე ვერ გაიტანა, მაგრამ ძელი დანასხლეტილი ბურთი მიუვიდა რომეროს და რომერომ უკვე დამატებაზე შეძლო გატანა. ეს იყო გადამწყვეტი ბურთი დროვანდელ შეხვედრაში, 4 ბურთიანი უპირატესობა, 2 წუთ ნახევრით ადრე, რა თქმა უნდა, მოგების გარანტიას იძლევა. ინდოეთი უტევს, მაგრამ ძალები აშკარად აღარ ყოფნით. აი, კიდევ ერთი გამოვლინება ამისა, მარტივად დაიკარგა ბურთი.
აქ ჩაჭრა გუნდელთა მეკარემ ლაკიმ შორეული პასი, თუმცა ბურთი მაინც კოლუმბელებს დარჩათ და 29 წუთია უკვე ტაბლოზე. მეორე ტაიმისა რაც იმას ნიშნავს, რომ კოლუმბია იმარჯვებს ხელმძღვანელ შეხვედრაში. კარგი დასასრული ხელმძღვანელ შეხვედრისა, ერთ-ერთი ბოლო შეტევა იყო კოლუმბიელთან, მე-40 გოლი გავიდა, გაიტანა ის ესტებან გონსალესმა და ლამის ჩაჭრეს ბურთი, ჯარიმა დაფიქსირდა კოლუმბიელებმა, ბოლო დარტყმა ერთ-ერთი. თუმცა არა, ერთი წუთი კიდევ აქვს დრო გუნდებს და შეიძლება კიდევ ვიხილოთ. იახ, აქ ცუდი პასი, ცუდი. კოლუმბია გულში შეტევაში 40-35. რესტრეპო, რამირესი. მასკვერასკენ პასაც დაუდო და თითქმის ჩაჭრეს ინდოელებმა, მაგრამ თითქმის არ ითვლება და მასკვერამ გაიტანა 51-ე გოლი. იქვე უპასუხა ნაინმა შორეული დარტყმით და 8 წამი შეხვედრის დასრულებამდე. გახედეს ტაბლოს კოლუმბიელებმა და აღარ შეუტიეს. დასრულდა შეხვედრა, დასრულდა ის კოლუმბიის გამარჯვებით 50-36. ვერ ვიტყვით რომ მიოლა, მთელი მატჩის განმავლობაში იყო ცხარე ბრძოლა ინიციატივის გადასვლა ერთხელ და მეორეში და საბოლოოდ მაინც უძლიერესმა გუნდმა მოიგო კოლუმბია. თუმცა იდოლებს უნდა მადლობა უთხრათ, შევაქოთ, მთელი ენერგია ჩადეს და ბევრად უკეთ ითამაშეს ვიდრე აქამდე ჩატარებულ სამ შეხვედრაში. ეხლა ვნახოთ საუკეთესოების დაჯილდოების ცერემონიალი. ჩვენი ანგარიშით იდოლთა გამდევენ დერსინკი უნდა დაჯილდოვონ. აი კოლუმბიელთაგან ცოტა გამიჭერდება. მასკვერა, დიახ. მასკვერა. შეიძლება და ამის ვარაუდის გამოგვითქვა. კარგი იყო მასკვერაზე. მნიშვნელოვან მომენტებში, აი მეორე ტაიმში შესვენების შემდეგ ის დაასვენა მცველმა და როცა საჭირო გახდა შემოვიდა და გარდატეხა შეიტანა თამაში რამდენიმე გოლით. რა თქმა უნდა, დევიდერ სინგი ინდოელთა შორის საუკეთესოა. ამით დავასრულებთ მიმდინარე რეპორტაჟს, თუმცა არ გემშვიდობებით, რა თქმა უნდა, ამიტომ რომ თავარი შეხვედრები წინა გვაქვს. 16 საათიდან იწყება ირლანდიისა და ბულგარეთის შეხვედრა. ეს უკვე ჩვენი ჯგუფის, საქართველოს ჯგუფის მატჩია და ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვისაც და ამ გუნდებისთვისაც. ხოლო 16-ზე ყველაზე გამორჩეული მატჩი უნდა დაიწყოს საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების გუნდებს შორის. ორივე გუნდს ძალიან ჭირდება გამარჯვება. დღის ბოლოს კი 20 საათზე მალტა და ნიგერია დაუპირისპირდება ერთმანეთს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დროებით გემშვიდობები. თქვენთვის მუშაობდა ზვიად შათელიშვილი.